მოგესალმებით. ეთერშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი. სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე იმუშავებს. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის შეპესი ადიტის ფილიალის მედპერსონალი გაიფისა. აღნიშნული ფაქტით უკმაყოფილოა ადგილობრივი მოსახლეობა. გადაუდებელ შემთხვევებში პაციენტებს მომსახურებას თბილისსა და აჭარაში გაუწევენ. ჩოხატაურის ცენტრში შეკრებილი მედპერსონალი ხმამაღლა აპროტესტებდა კლინიკაში არსებულ დღევანდელ მდგომარეობას. ისინი პრეტენზიით შეპესე ადიტს მიმართავენ, რომელსაც ხელშეკრულებაში არსებული პირობების შეუსრულებლობაში, კლინიკაში არსებული მოუწესრიგებელ ინფრასტრუქტურასა და ხელფასების დაგვიანებაში ადანაშაულებენ. დადეს ჩვენთან ხელშეკრულებები, რომელიც არის ძალიან სამართლიანო. თანამშრომლებს ძალიან მიზერულ ხელფასებს უხდიან ამ ხელშეკრულების მიხედვით. Იყო ერთი წლის განმავლობაში თქვა პერიოდი, როცა ამ ხელფასებს სამარცხვინო ხელფასებს თქვა თვიდანთვე არიგებდნენ და რაღაც უკეთესის მოლოდინში ეს დრო გადიოდა და ბოლო ერთი წლის განმავლობაში საერთოდ აირია ყველანაირი სისტემა. ვირიგებენ ხელფასებს ყოველთვის დაგვიანებით. ყოველთვის ეს პირველი შემთხვევა არ არის, რომ ჩვენ გავიფიცეთ. გავიფიცებოდით, მოვითხოვდით, გაგვიჭირდებოდა ორი თვე, სამი თვე დააგვიანებდნენ და შემდეგ ჩამორიცხვას აკეთებდნენ. ისევ ვიმეორებ იმ სამარცხვინო ხელფასების, რაც გვეკუთვნის თქვა ჩვენი ხელშეკრულების მიხედვით. ერთი ორი თვით ადრე ჩვენ შევდეთ ჯანდაცვის მინისტრს. იქაც ჩვენი გაჭირება 4 არის, მაგრამ ჯერჯერობით არანაირი ისა ასოხი არ არის, ვართ 5 თვე უხელფასოდ. ჩვენს უკან არის ბანკი, არის ოჯახი, ეს პროცენტი ემატება, არის გაფიცვები, ეს პირველი გაფიცვები არა ჩვენი. მე რამდენი გაფიცვა, მაგრამ არავინ ყურად არ იყო. დაკეტილია კლინიკის მთავარი შესასვლელი. მუშა მდგომარეობაშია მხოლოდ სასწრაფო დახმარების ბრიგადა, რომლებიც პაციენტებს ავლელ მდგომარეობაში ემსახურებიან. აღნიშნული მდგომარეობით შეწუხებულია მოსახლეობა. ერთ-ერთი არის ეს სავადყოფო, რომ აქ ჩვენ ვარ და გამთავსებით. ყველა გურიას, ჩოხატაურის ისეთი მოწყვეტილი, ესა სხვა ტრანსპორტი არ გვაქვს, რომ წავიდეთ ან ქუთაისში, ან მახარაძეში, ან ბათუმში, ან სადმე ნებისმიერ. ერთ-ერთი ჩვენი პირველი დავწერ და უშოთ ეხლა არის მშობიარება, მაგრამ დრომდე, მაგრამ ხო შეიძლება მოხდეს მანამდეც. რატო უნდა წევდე მეოზურგეთში, რატო უნდა წევდე ქუთაისში, რატო უნდა წევდე სხვაგან? როცხა რომ ანგელოზი ექიმები ვყავს, ქირურგია და არ ნახულია და პედიატრია და არ ნახულია და აბაყელყურია და ხომ გადასარევია და რომელი ერთი დავასახელო? ახლა მეგლეხი ვარ, ამდენს კიდევ ვერ ვიტყვი და შემი თხოვნა იქნება, რომ აი ექიმები მოგვამსახურეთ ჩვენ გლეხებს. არსაწას მე პირადად ასაწასვის საშუალება არ მაქვს. 12 შვილიშვილი მაქვს. სულ მაგენის კარზე ვარ, სულ მაგენის. როგორც სოციალური მომსახურების სააგენტოს გურიის საკოორდინაციო ცენტრის უფროსის მოადგილე ლევან ბაიაჯანმა და კლინიკის დირექტორმა თეიმურას კოროშინაძემ განაცხადეს, 5 თვის დაგვიანების შემდეგ დღეს სადაზღვეო კომპანია ალფა მედპერსონალს მხოლოდ 2 თვის ხელფასი ჩაურიცხა, თუმცა ისინი პროტესტის შეწყვეტას მაინც არაპირებენ. შემოსავალის უდიდესი ნაწილი ეს არის სადაზღვეო კომპანიების მხრიდან ჩამორიცხული თანხები, რომელიც ერიცხება ადიტს. და რადგან პრობლემა შეიქმნა იმის გამო, როგორც ცენტრალური ოფისის ინფორმაცია მაქვს, რომ სადაზღვეო კომპანიებმა ვერ უზრუნველყვეს შესრულებული სამუშაოს შესაბამისი თანხების ჩარიცხვა ადიტისათვის. დღეს მაქვს ინფორმაცია ცენტრალური ოფისიდან, რომ სადაზღვეო კომპანია ალფა ჩაურიცხა ადიც 2 თვის დავალიანება დეკემბრის და იანვრის და შესაბამისად ხვალ ჩვენს თანამშრომლებს დაერიცხებათ 2 თვის ხელფასი. ასე რომ ფაქტურად 3 თვის დავალიანება გამოდის. 20 რიცხვისთვის უკვე იქნება 4 თვის. სამედიცინო პერსონალი არ თანხდება ამაზე. ისინი ითხოვენ მინიმუმ 3 თვის ხელფასი ჩამორიცხვას. გარდა მაგისა გულჩივიან სახელშეკრულებო პირობებს, რომელიც მათ ადიტმა გაუფორმა. ერთ-ერთი კიდევ ესეთი მთავარი მოთხოვნა და მთავარი ფაქტორი, რამაც შეუწყო ხელი ამ სამედიცინო პერსონალის ასეთ აქციას, ის არის, რომ არც ერთი კაპიკის ინვესტიცია ადიტს არ შეუძლია სამატოპაში. ანუ რაც იყო, ისიც ფუშტება. რამდენ ხანს გასტანს ჩოხატაურის კლინიკის მედპერსონალის საპროტესტო აქცია, ამაზე პასუხი დირექციას აქვს. აქცია გაგრძელდება მანამ, სანამ ისინი მედპერსონალის მოთხოვნების და მაკმაყოფილებელ რაიმე დირექტივას არ მიიღებენ. დასაქმების სოლიდარობის საერთაშორისო დღეს ოზურგეთშიც გამოიხმაურნენ. ლეიბორისტებმა ოფისის წინ მცირე აქცია მოაწყვეს და მუშათა კლასს გაერთიანებისკენ მოუწოდეს.
Labouristul ma partiam da sa kme bi solidarobis saertashorisot ghe ozurgetshi aktsiit aghnishna ataulobis mkhardamjeri partiis ofisis tsin regionulma koordinatorma shegriba, romelmats mushata klas gaertianebisa da konsolidatsiisken mouzoda. Mamaladzem chouli ritorikit dagmo kapitalisturi martveloba da socializmis upiratesobaze isaobra. Solidarobas uchadem qvelam shromels, inteligents akhalgazda somelis kmnis dedamitsaze intellektualur da materialul dovlats da igebs am dovlatis ketils indisier gan ნაწილებაში, მონაწილეობას და სამართლიან განაწილებაში და რომლებიც წარმოადგენენ დედამიწის მოსახლეობის 99%-ს. Მაგრამ ჯერჯერობით ყველგან ვერ ფლობენ ამ ძალაუფლებას, მაგრამ სულ უახლოეს ხანში იმის ფონზე რომ კაპიტალიზმმა მიაღწია უკვე თავის უმაღლეს სტადიას განვითარების, ცოტა ხანში დადგება სამართლიანობის და ჭეშმარიტების აღდგენის დრო. დასაქმებულთა სოლიდარობის საერთაშორისო დღეს მსოფლიოს 130 ქვეყანაში აღინიშნება. 83 ქვეყანაში ეს დღე სახელმწიფო დღესასწაულად არის გამოცხადებული. დასაქმებულთა სოლიდარობის დღის აღსანიშნავად პირველი აქცია 1890 წელს გაიმართა. ოზურგეთში პარტია თავისუფალი დემოკრატების, ლანჩხუთის, შოხადაურის და ოზურგეთის ორგანიზაციების პრესკონფერენცია გაიმართა. Თავისუფალი დემოკრატების ლანჩხუთის, ჩოხატაურისა და ოზურგეთის დელეგატებმა კონფერენცია საზოგადოების წარმომადგენლებთან გამართეს, რომელიც ჰიმნის აკომპანიმენტებით გაიხსნა. Პარტიაში არსებულ მდგომარეობაზე და მათი მუშაობის შეჯამებაზე პარტიის რეგიონულმა კურატორმა თეიმურას ცალუქვაძემ და ორგანიზაციის თავმჯდომარემ ირაკლი ქადაგიშვილმა ისაუბრეს. Უნდა ითქვას, რომ გურიის ორგანიზაციებმა თავისუფალი დემოკრატების ძალიან კარგად იმუშავა მთელი წინა საარჩევნო პერიოდის განმავლობაში და 1 ოქტომბრის გამარჯვებაში მათ თავისი წვლილი შეიტანეს, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ მიღწეულზე გაჩერებას არ ვაპირებთ. Მას შემდეგ გასული არის უკვე დაახლოებით 8 თვე, ადამიანებთან ჩვენ მუდმივ კონტაქტს ვაგრძელებთ, ვინარჩუნებთ, იმიტომ რომ გამარჯვების შემდეგ ახალმა მთავრობამ, კოალიციამ, ქართულმა უცნებამ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საქმის წამოიწყო, მაგრამ ჩვენ მუდმივად ხვდებით ხალხს, მათ შორის როგორ მიმდინარეობს სოფლის მეურნეობის პროგრამა, რა ხდება სოციალურ სფეროში, პრობლემები უნდა ითქვას, რომ მაინც ბევრი არის, ყველაფრის ერთიანად გადაწყვეტა არ ხერხდება, ამიტომ ჩვენ როგორც პოლიტიკური პარტია პასუხისმგებლობას ვგრძნობთ ყველა იმ საკითხის რეალიზაციის და პრობლემების გადაწყვეტის თაობაზე, რომელიც ჩვენი მოსახლეობის წინაშე დგას. დღეს გურიაში ჩვენ მართავთ გურიის რეგიონალურ კონფერენციას. ეს არის ჩვენი განრიგით მეოთხე რეგიონალური კონფერენცია. ჩვენ საუბრობთ იმ პრობლემების შესახებ, რა პრობლემებიც დღეს არსებობს, იმ დიდი პასუხისგებლობის შესახებ, რაც კოალიციაში შემავალ პარტიებთან ერთად ჩვენ ავიღეთ, თუ როგორ მიმდინარეობს ეს საკითხები, რა მიმართულებით არის გასაძლიერებელი მუშაობა. აი, საკითხები არის ძირითადად ის საკითხები, რაზეც ჩვენ ვამახვილებთ ყურადღებას. ჩვენ იცით, რომ წინ ჩვენ გველოდება თვითმმართველობის არჩევნები 2014 წელს, ამიტომ სამზადისი პარტიული მშენებლობის საკითხები. ეს არის როგორც ორგანიზმი, ეს არასდროს არ ილევა, ასე ვთქვათ, ეს არის ყოველდღიურ რეჟიმში. ამიტომ აი ეს აი საკითხებთან, პარტიული მშენებლობის საკითხებთან დაკავშირებით არის კონფერენცია. შეხვედრების ციკლს თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენლები საზოგადოების წევრებთან სხვადასხვა რეგიონში კვლავ გააგრძელებენ. სამაუწყებლო კომპანია გურია სოციალურ პროექტს ვაჩუქოთ ბავშვებს სიხარული აკო და გიორგი გობრონიძეები პირველები გამოეხმაურნენ და თანატოლებს აქტიურობისკენ მოუწოდეს. აკომ და გიორგიმ დღეს თავისი წილი სიხარული იმ თანატოლებს გაუზიარეს, რომელთაც მხარდაჭერა ყველაზე მეტად ჭირდებათ. სამაუწყებლო კომპანია გურიას სოციალურ აქციას გობრონიძეების პატარა თაობა პირველები გამოეხმაურნენ. თავიანთი გემოვნებით შერჩეული საჩუქრები სპეციალურ კუთხესთან დაალაგეს და აქციაში მონაწილეობის მისაღებად მეგობრებსაც მოუწოდეს. ვის მოუტანე საჩუქრე? მე ძალიან მომწონს ეს აქცია, რადგან ჩვენ თანატოლებს მოუტანე საჩუქრები, რომელსაც არ აქვთ ამ საჩუქრების ყიდვის საშუალება და ჩემ თანატოლებსაც ვეტყვით ჩემ კლასელებს, რომ მოვიდნენ და ამ აქციაში მიიღონ მონაწილეობა. ვაჩუქოთ ბავშვებს სიხარული სამაუწყებლო კომპანია გურიას პირველი სოციალური პროექტია. პროექტის მიზანი სოციალურად დაუცველი პატარებისთვის საჩუქრების გადაცემა. აქცია ერთ თვეს გასტანს და 1 ივნის ღონისძიებით დასრულდება. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საბავშვო თეატრში სპექტაკლის „მეფე, ვეზირი და პეპელა“ პრემიერა გაიმართა.
საბავშვო თეატრის რეპერტუარს კიდევ ერთი სპექტაკლი მეფე პეპელა და ვეზირი შეემატა პეტრიაშვილის ღაბრის მიხედვით დადგმული სპექტაკლის პრემიერას, რომლის დამდგმელი რეჟისორი ვახტანგ გიგინეიშვილია, საბავშვო ბაღის აღსაზრდელები და სკოლის მოსწავლეები დაესწრნენ. სასწავლო შემეცნებითი სახის თოჯინურმა სპექტაკლმა მუსიკალური გაფორმებითა და მსახიობების კარგი შესრულების ფონზე მხიარული ემოციები და ბავშვური აღტაცების მქონე აპლოდისმენტები გამოიწვია. Საერთოდ პეტრიაშვილის ზღაპრების ნაკლებობა ქართულ თეატრებში და ეს პირველი დადგმა იყო აი ოზურგეთის საბავშვო თეატრში პეტრიაშვილის ზღაპრის, რომელიც გამოახორციელე მე. Არც ეგ ამ სპექტაკლს ვერ შევაფასებ, იმიტომ რომ მე მაყურებელი არ ვარ, რეჟისორი ვარ, ასე რომ სპექტაკლი მაყურებელმა შეაფასოს. Ну, მე მგონი კარგად წავიდა, იმიტომ რომ აი მესმოდა ოვაციები დარბაზიდან, ტაში მესმოდა რაც თავარია თეატრის სპექტაკლისთვის და რაც თავარია მსახიობისთვის. Ჩვენი სპექტაკლები გაგრძელდება, იქნება ადგილზე, ალბათ კვირას გვექნება პირველ საათზე და ვეპატიჟებით ყველას მომზანდეს ჩვენთან თეატრში, იმიტომ რომ ოზურგეთის საბავშვო თეატრი ცოცხალია და იცოცხლებს ყოველთვის. მომეწონა პეპელი. იმიტომ რომ ლამაზი იყო. ლამაზი იყო და მეფეც მომეწონა. მეფე, იმიტომ რომ პეპელა გათავისუფლა და კარგი საქმეა. პეპელაც მომეწონა. გულუბრალო მეფის ცფერი ვეზირისა და ბუნების შვილის უბრალოდ კეთილი პეპელას ისტორია ერთად პატარა მაყურებელს ელის საბავშვო თეატრის მიმდინარე რეპერტუარს კი მალე მელიას ოინები და ხალი წელი შეემატება. გამოშვების დასასრულს ამედის პროგნოზ გურიის რეგიონში ტრადიციულად ჩემი კოლეგა ნათია მუქერია წარმოგიდგენთ. მესალმობი ჩვენს ერთგულ მაყურებელს ტრადიციულად ზამთრის ბაღიდან გაგაცნობთ რეგიონში მოსალოდნელ ხანდელი დღეს ამინდის პროგნოზ ხალხსნებდი გოსები ოზურგეთში ვარაუდობენ ყველა მზიან ამინდს არის მაქსიმალური ტემპერატურა დღისით დაფიქსირდება 25 გრადუსი ღამით კი იქნება 13 იქროლებს დასავლეთის მიმართულების თბილი ჰერის მასალან ჩხუჩი ხვალისთვის მოსალოდნელი უმეცად მზიანი ამინდი არის მაქსიმალური ტემპერატურა აქ დაფიქსირდება 28 გრადუსი რის გამო ძალიან დაცხება არის მინიმალური ტემპერატურა კი იქნება 13 იქროლებს ცალებადი მიმართულების თბილი ჰერის მასა ჩხუხედავში ხვალისთვის მოსალოდნელი არის ესევე მზიანი ამინდი ჰერის მაქსიმალური ტემპერატურა აქ დაფიქსირდება 29 გრადუსი, მინიმალური კი იქნება 15 იქროლებს ცალებადი მიმართულების. კარი მეტროებით გემშვიდობებით მადლობთ ყურადღებისთვის. ამინდის პროგნოზი ნათია მუქერიამ გაგვაცნო. საინფორმაციო პროგრამა ფაქტი დღეს ამით ასრულებს მუშაობას. მე ხვალამდე გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ.